მიუხედავად იმისა, რომ ბიზნეს სექტორში დასაქმებულთა ანაზღაურება გაიზარდა, კერძო სექტორი კადრების მწვავე დეფიციტს მაინც განიცდის. გამონაკლისი არ ტანსაცმლის და ფეხსაცმლის წარმოების სექტორია. დარგობრივი ასოციაციის ცნობით, საქართველოში ეს ბიზნესი 50,000-მდე ადამიანს ასაქმებს, ხელფასები გაიზარდა, თუმცა კადრების დეფიციტი ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება. აფერხებს თუ არა არასაკმარისი და არაკვალიფიციური სამუშაო ძალა ამ სექტორის განვითარებას და როგორ ცდილობს ბიზნესი ამ გამოწვევას გაუმკლავდეს. ამ თემაზე ვისაუბრეთ სტუმართან, ტანსაცმლის და ფეხსაცმლის წარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი დავით ბიძინაშვილია საქმიანი დილა სტუმარი. მოგესალმებით ბატონ დავით, პირველში მადლობა. მოგესალმებით. მოგესალმებით ქეს მაყურებელს. ბატონ დავით, დიდი მადლობა დაწახებისთვის. მადლობა თქვენ. თქვენი სექტორი არ არის გამონაკლისი. ბოლო წლები, რასაც ჩვენ ტენდენციას ვაკვირდებით ბიზნეს სექტორში, კვალიფიციურ სამუშაო ძალაზე უკვე აღარ არის საუბარი. უბრალოდ სამუშაო ძალაც კი იყო პრობლემა. განსაკუთრებით სამშენებლო სექტორი იყო მოწინავე პოზიციაზე და ჩვენ ვნახეთ, როგორ გადაეწყო აქ ბიზნესი. ნაწილობრივ მოხდა უცხო ქვეყნიდან სამუშაო ძალის მოკლედ შემოყვანა. აი, თქვენ სექტორში როგორი სიტუაცია, ეს რომ მითხრათ, ტანსაცმლის და ფეხსაცმლის წარმოებაში, რატომ მოკლედ ესე მწვავედ განიცდით საკადრო დეფიციტს, რამდენად ირჩევენ ახალგაზრდები იგივე ამ მიმართულებას და ასევე საინტერესოა პროფესიული სასწავლებლები რამდენად გეხმარებიან ამ კადრების მომზადებაში და თქვენი როლით რა არის ბიზნესის ასევე საინტერესო. Ну, ჩვენი დარგი რომ ავიღოთ, არ არის განსხვავება სხვა დარგებისგან, რამე თუ კადრების დეფიციტი ისევ ისეთი პრობლემურია როგორც სხვა დარგებში. Ну, ერთი პერიოდი ძალიან დიდი პრობლემა იყო, რომ ერთდროულად გაწვა მოხდა საზღვარგარეთ წავიდნენ სამუშაოდ, როგორც პირდაპირ ჩვენი დარგის წარმომადგენლები პოლონეთში, რუმინეთში, ბულგარეთში, აი ქვეყნებში იყვნენ ძირითადად წასულები. და შემდეგ ძალიან გაჭირდა მათი შევსება უკვე ახალი ადამიანებით. ძალიან დიდი იმედი დღესაც გვაქვს და მაშინაც ჰქონდა ჩვენი პროფსასწავლებლების, თითქმის ყველა სასწავლებელს აქვს ჩვენი დარგის მიმართულება, უშვებენ პერიოდულად მოწაფეებს, კურსდამთავრებულებს, მაგრამ არის ისეთი თემა, რომ ეს კურსდამთავრებულები ძირითადად უფრო წარჩინებულები თვითონ ხსნიან პატარა ბიზნესს, ამ ძალიან კარგი პროგრამით, სახელმწიფო პროგრამით აწარმოებს საქართველოსი. დანარჩენი კიდე უფრო სხვა დარგებში მიდიან მაინც რა და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან ანაზღაურება საშუალოდ გაიზარდა, იყო ვთქვათ 600-700 ლარი, გახდა 1000-დან 1200 ლარამდე. და არის ესეთი სიტუაცია მაინც, რომ გამომუშავებაზეა ძირითადად ჩვენი წარმოებები დამოკიდებული. ახალიც რომ მოდის, პირდაპირ უნდა მაღალი ხელფასი ხო ბუნებრივია და რომ ეუბნებით, რომ აი მოიცადე 6 თვე, 7 თვე, 8 თვე გიყუროთ, როგორ გაიზრდები, რომ ჩვენც ხელფასი გაგიზარდოთ. მინიმუმი მაინც 700-800-დან ვიწყებთ ხოლმე რა. Ну, რავიც უბეტესობა არ თანხდება ეგეთ თემებზე რა და ძირითადად მაინც უფრო ამას ვაბრალებთ, რომ ჩვენც ვცდილობთ მოვიწიოთ სასწავლებლების გარეშე, ვასწავლოთ ესენი უფრო გვიმართლებენ სხვათა შორის. აი დასაქმებულთა ასაკობრივ კატეგორია რამდენად განსხვავდება? აი როგორც ამბობთ, თუ ახალგაზრდები ირჩევენ მიდიან პროფესიულ სასწავლებლებში და სწავლობენ ამ მიმართულებას, შემდგომ უკვე დამოუკიდებლად ცდილობენ ამ ბიზნესის წარმოებას. ხო, ხერხულად გამომივა, რადგან ცოტა უფრო ქალბატონები არიან ძირითადად ჩვენთან დასაქმებულები და საშუალოზე ზევით. საშუალოზე ზევით. აი 40-45 წლის ასაკიდან უფრო ზევით არიან, ვინც უკვე ისეთი ქალბატონები მოდიან, ვისაც უკვე შვილები, ვინც უკვე შვილები გაზარდეს, ან დაოჯახეს, ან უკვე გამოთავისუფლდნენ ოჯახური პრობლემებიდან. აი ეგეთ ქალბატონები უფრო მოდიან. კი ბატონო. და ზოგადად თქვენი სექტორი როგორ ვითარდება, რადგან თქვენ ხართ დარგობრივი გაერთიანება, პულსზე გიჭირავთ ხელი და აკვირდებით, ასე ვთქვათ, ტენდენციებს რა ხდება ამ სექტორში. განვითარებით, ვითარდება. აი ცით როგორი არის ჩვენი დარგი, არის ძალიან, აი როგორი ვიტყვი, ძალიან დადებითი არის თავისი ბიზნესი, თავისი მოგები, თავისი შრომით, თავისი ხალხის ურთიერთობით შიგნით, იმიტომ რომ გუნდურია ხო ყველაფერი შიგნით რა და ჩვენთან მთელი მთავარი პრობლემა ჯერ სიკეთეს ვიტყვი რა და მთელი სიკეთე ის არის, რომ ჩვენი დარგის წარმომადგენლები
ცდილობენ განვითარებას. ჩვენი კოლეგები სუყალას უნდა გაზრდა, სუყალას უნდა რაღაცა მომატება წარმოების, განვითარების უფრო მაღალ საფეხურზე ასვლა, ახალ-ახალი ტექნოლოგიების შემოტანა. Мара ай ცოტა ამას აყოლებს ისევ და ისევ, აი შემოვიტანეთ ახალი ტექნოლოგია, უკვე ვიდავასაკოთ. შესაბამისი კადრების პრობლემა. ხო, აი ერთდროულად არ მიდის ეს სიტუაცია შეთანხმებული, ვთქვათ, იგივე ჩვენ სასწავლებელსა და ჩვენ შორის, ან კიდევ ჩვენსა და ჩვენს მიერ აყვანილ დასაქმებულ შორის, რა. აი ესეთი ის არის, თორე განვითარებით ვითარდება წლიდან წლამდე. ეხლა ინვესტიციები არის შემოსული უფრო დასავლეთ საქართველოში, გაიხსნა აჭარაში, იმერეთში. საერთო ჯამში თქვენ ასოციაცია რამდენ წარმოებას აერთიანებს? ბატონო, რამდენ წარმოებას აერთიანებს თქვენი ასოციაცია? 24 წარმოებაა. და ექსპორტიც ასევე საინტერესოა, თუ ჩვენ სტატისტიკას ჩავხედავთ, იგივე ტანსაცმლის ექსპორტის კუთხით ზრდა გვაქვს. აი რის ხარჯზეა ეს ზრდა კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, და იგივე ინვესტიციებზეც ძალიან საინტერესოა. ანუ ეს უფრო გარედან შემოსული ინვესტიციებია თუ ადგილზეც ხდება ინვესტირება? აქ არის ძირითადად ორი მიმართულება რა. ერთი, რომელიც შემოსულია დასავლეთ საქართველოში, ძირითადად თურქული კომპანიები, ისინი ჩვენთანაც არ არიან გაერთიანებული, გაწევრიანებული, მაგრამ რა თქმა უნდა სახელმწიფოს ემსახურებია, ჩვენი ხალხი აქვს დასაქმებული და მათი ძირითადი ნაწარმი მიდის საზღვარგარეთ. მათი ძირითადი. მეორე მიმართულება რო ავიღოთ ჩვენი საწარმოების, ხო, რომლებიც თავისი სახსრებით, თავისი მონდომებით აკეთებენ წარმოების გაზრდას, ხო? აქ ერთი კიდევ ესეთი პრობლემა მოდის, ანუ ექსპორტზე ნაკლები აქვთ ესეთ საწარმოებს. მაგრამ კიდევ ერთი პრობლემა მოდის ის, რომ ფინანსებთან წვდომარი ძალიან ძნელი. რომ გაიზარდო მუდმივი გინდა ფინანსები. რომ გაიზარდო მუდმივად გინდა ბრუნვები, რომ გაიზარდო სტაბილურად გინდა მუშაობა. ხო, და აი ეს უკვე რაღაც ერთმანეთთან ვერ ჯერდება ჯერჯერობით რა. მაგრამ აშკარა არის ძალიან დიდი ნახტომი არის წეღან რომ მოგახსენეთ აი პატარ-პატარა საწარმოებთან. საერთო ჯამში ბაზრის ზომა თუ შეგვიძლია რიცხვებში გამოვხატოთ, მოკლედ ეს სექტორი დაახლოებით რა ზომის არის საქართველოში? კი ამბობთ რომ ნაწილი წვრილი ამ წარმოებლები არიან, თუმცა საერთო ჯამში ბაზარი რა ზომის არის? საერთო ჯამში ახლა მე წელს ანალიზი არ გავიკეთებია ჩვენთან, მაგის მაგრამ აი შარშანდელ მონაცემებს გეტყვით, სადაც 45-50000 ადამიანამდე არის დასაქმებული. და ბრუნვა რა მოცულობის ბრუნვა აქვს ამ საწარმოებში? რა მნიშვნელობის ბრუნვა? რა მოცულობის ბრუნვა აქვს მაგაზე? სტომა არ აქვს. აი ერთის მხრივ ტანსაცმელი და ტექსტილი ნუ გასაგებია, თქვენ ახსენეთ რომ თურქული კომპანიები ოპერირებენ საქართველოში და ადგილობრივი სასაფლაო, მაგრამ ფეხსაცმლის წარმოებაში როგორი ტენდენციები ასევე საინტერესოა? ფეხსაცმლის წარმოებაში ძალიან კარგად მიდის, წინ მიდის, რო იტყვიან თბილისში არის საწარმო ვოგი, ქუთაისში ორი წარმოება, ძალიან მაღალი ხარისხის ფეხსაცმელს უშვებენ და მე ვიტყვი რომ თითქმის ჩაანაცვლეს უცხოელთა შემოტანილი იმპორტირებული ფეხსაცმელი უკვე სამოქალაქო მიმართულებით. და ექსპორტზე რამდენად არიან ეს კომპანიები ორიენტირებული? ექსპორტზე რამდენად გადის საქართველოში დამზადებული ფეხსაცმელი? ექსპორტზე ძალიან ძნელად. ფეხსაცმელი ექსპორტზე ძალიან ძნელად. აქ არ ყოლის სხვა სტანდარტების მოითხოვება თუ უფრო ორიენტირება აქვთ იმაზე რომ ადგილობრივი წარმოება ჩაანაცვლოს იმ იმპორტირებული? იცით როგორი სიტუაცია არის? ადგილობრივის ჩაანაცვლება არის პრიორიტეტი რა, იმპორტირებულის პრიორიტეტით ჩაანაცვლება ეგ არის ჯერჯერობით. თორემ ორი ვი ჩამოგითვალეთ, ეს სამივე წარმოება ზრდადია და ძალიან კარგად მუშაობენ, ძალიან მაღალი ხარისხის ფეხსაცმელებს უშვებენ. აი ხარისხობრივად იგივე ფასების კუთხით რამდენად შედიან ისინი კონკურენციაში? კონკურენტები არიანები არიან აბსოლუტურად. და ასეთი სამსხვილი წარმოებელი გვყავს, ხო? აი ძირითადად დასავლეთ საქართველოში ეს ორი ქუთაისში, ერთი თბილისში ვოგი.
Rachel Hebat assets with Armebas, I got it ended Sebegox. Vichitra Machuris, Diagonal Rukumulatia Mokmedeps, Eurocapturis Bazarika, Snilia, Cartuli, as to textilis. I am not so she to damn a bit invested Sebis Mosit with resources in the Varsebobs. I a Hali invested Sebis as I have two artists, but with snow. Get with a clay, brought Chems Magalizes get with Raro, Sharsham Hauda, Uswell, the Shemqueti, Shemquetas Guazeludren. Rats ერთი წლის მერე ინვესტიციებსაც ჩადებდნენ ჩვენთან უნდათ რაღაცა გარკვეული პერიოდი ეთანხმებოდათ, ხო? რაღაც 10 წლიან ხელშეკრულებასაც გვიდებდნენ. Მაგრამ ეს ერთი წელი, ჩემს მაგალითზე გეტყვით ახლა და მე მგონი სხვებიც ანალოგიურად არიან, ეს ერთი წელიც იმდენად ვერ გავიზარდეთ, რამდენადაც უცხოელი რომ მოდის გეუბნება რა 150-200 ადამიანი მიდა მინიმუმ დასაქმებული. Isev kadrebis problema. Ho, Patent of Jelen Didi Matluba, from Chagwak and its Akmis Kushi after but Quen sector shame, Imedia, Maturis business active bit, Kerzo as to cut college abista, Sahamziposum, Politic Shedega du Prometi, Professioli, Ganet Lebis Mimre Birgo, Oleba Quanashet, Quen sector shits, Nazilu Bruma, in some way, Prova Sakadro deficit is problem, Madluba, David Pizinashos, East Assets Miss Adapex at Smith, Armable Tasso, Chetis Helms Ronelia.